კიდევ ერთი სტუმარი შემოგვიერთდა, ქალბატონი მარინა კოდუა, ზაზა ფაჩულიას დედა, რომელმაც გაიგო პირდაპირ მისი შვილის პორტრეტი შექმნა ჩვენმა ერთ-ერთმა აქციის მონაწილემ. ქალბატონა მარინა, გვითხარით, რატომ გადაწყვიტეთ, რომ დღევანდელ აქციაში მიიღოთ მონაწილეობა და რა თქმა უნდა ეგ უცნაური არ არის, რომ ამ ნახატმა დაგაინტერესა? Არა, გარდა ნახატისა ვცდილობ, როგორც შემიძლია, მივიღო მონაწილეობა ესეთ კარგ საქმეში. Და რო გავიგე, რომ მათემ დახატა ზაზა ფაჩულია, მე მათეს სიურპრიზი მოუმზადე. როგორც მე გამახარა, მათე... მაიმე, მათე მიიღო, როგორც მე ვთქვი, ზაზა ფაჩულიას მაისური. ზაზა ფაჩულიას მაისური ნამდვილად გაუხარდება მათეს, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, ზაზა ძალიან უყვარს. მათე ბეგალიშვილი არის ამ ნახატის ავტორი. მათე, გვითხარი შენი ემოციები, აბა. გვითხარი, რატო დახატა ზაზა? ძალიან მოგწონს, როგორც კალათბურთელი. დიახ. შენი საყვარელი კალათბურთელი? დიახ. და ესე იგი, ეს მაისური ნამდვილად გაგიხარდება და მადლობა ქალბატონო მარინა, რომ მონაწილეობ ჩვენ აქციაში. ძალიან სიმპატიურად დახატა ჩემი სიმპატიური შვილი. კარგია, მათე. გენაცვალე, ძალიან დიდი მადლობა საყვარელო სიყვარულისთვის. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ჩვენ აქციაში მონაწილეობის. რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ წაიღოთ თქვენი ნახატი. აი ასე, წარმატებები. ვინ სიმღერით, ვინ ცეკვით, ვინ ლექსით, აი ესე მიდის ჩვენი არაჩვეულებრივი საღამო, რომელმაც ეს საკმაოდ დიდი თანხა შემოიტანა. ახლა კი ჩვენი მორიგი სტუმრები შემოგვიერთებიან სამეფო ნაციონალური ბალეტის პატარა მოცეკვავები, რომლებიც შეგვისრულებენ ცეკვა მხედრულს. მაშასეებს.